გამოჭირო 600000 ადამიანს ვაძლევ თუ ფასო რატომ ბატონობიო? იმიტომ რომ ამ 600000 ადამიანიდან შეიძლება ერთ-ერთი არის ჩემი შვილი, რომელზეც სახელმწიფო არ უნდა ხარჯავდეს ფულს. სწორედ მაგას ვაპარაკობ, რომ სახელმწიფოს მიერ განხორციელებული პროგრამები არ არის მიზნობრივი და არ მიდის იმ ადამიანისკენ, ვისაც ყოველას უჭირს. საყოველთაოა ჯანდაცვას შესაბამისად რესურსების მნიშვნელოვანი ნაწილი ხარჯება იმ ადამიანებზე, ვინც ისედაც შეძლებდა საკუთარი თავის უზრუნველყოფას ჯანდაცვით. ჩუქრით ადამიანებს წიგნებს, იმიტომ რომ ეს პოპულარულია, რომ უფასო წიგნი აქვს. მე შეგვიძლია ამითი ვიამაყოთ, მაგრამ სინამდვილეში ეს არ არის. შედეგი არის მაგალითად პიზის ტესტები, ასე შემდეგ, იზომება, განათლება. აქ არა გვაქვს წინ გადადგმული ნაბიჯები და ამაზე ვილაპარაკოთ შედეგებზე, რამიდან უფასო წიგნით არ ხდება ადამიანებს. რას ნიშნავს განათლების ბიუჯეტი? შეგიძლიათ ამიხსნა? 60%-ის ზრდა ნიშნავს, რომ 60%-ით მეც ხარჯავთ განათლების ბიუჯეტს. ხო, ეს არ არის ერთგვარად წინ გადადგმული ნაბიჯი? ის რომ 600000, ეხლა წარმოიდგინეთ, ის 600000 ოჯახი, ეს ხო არ არის ცოტა რაოდენობა? მოდი, ბატონო პატასთან გადავალთ, შეიძლება და მე განვაგრძოთ ჩვენი დისკუსია. ბატონო პატა, მადლობა. ბატონო პატა, ბატონო ანდრია.